შეწყვიტე საკუთარი თავის მოტყუება ფრაზით „ხვალ დავიწყებ“. თუ დღეს არ იცი საით მიდიხარ, ხვალაც ზუსტად იქ იქნები და იგივე შედეგებით, რაც დღეს გაქვს. შეიძლება გგონია, რომ მოტივაცია ან დისციპლინა გაკლია. სინამდვილეში, შენი მთავარი პრობლემა სიცხადის ნაკლებობაა. დიახ, შენ გჭირდება კონკრეტული სტრატეგია, რომელიც დაგეხმარება 20-26 აქციო შენი შესაძლებლობების მაგნიტად. სწორედ ამიტომ მე და ბარბარე ხასია 27-28 დეკემბერს ჩავატარებთ ორდღიან ონლაინ ვორქშოპს, სადაც გაიგებ, როგორ განავითარო შენი პერსონალური ბრენდი ნულიდან. ასევე გეცოდინება, როგორ დაგეგმო კარიერული სტრატეგიები ისე, რომ მალევე გახვიდე შენთვის სასურველ შედეგებზე. დიახ, ჩვენ გაჩვენებთ გზას, თუ როგორ გახდე მოთხოვნადი შენ სფეროში. არ გაუშვა შანსი ხელიდან და ნუ დაკარგავ კიდევ ერთ წელს გაურკვევლობაში. აქციე 2026 წელი შენი შესაძლებლობების მაგნიტად. არ გამოგრჩეს, ვორქშოპზე ადგილები შეზღუდულია. ამიტომ კომენტარებში დაწერე კოდური სიტყვა 2026 და გამოგიგზავნი დეტალებს, ან გადადი ბიოში მითითებულ ლინკზე.